დღევანდელი ჩვენი სადისკუსიო თემა ეს არის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი აზრი, რა გსმენიათ ზოგადად ამ თემების შესახებ, თქვენი აზრით რა არის გამოხატვის თავისუფლება? როდესაც შეგაზრდით გამოხატავ ისე რომ არავინ არ გიშლისხმებს და არავინ არ დაჭრის ამაში და არავინ არ ეგრეს არ გეტყვის. რა არის გამოხატვა? შენი აზრი გამოხატავს და მაგათაც დიდად გაზარდა ეს. თქვა ის გამოხატვა ის ხაგი. ანუ გამოხატვა შეიძლება ადამიანად თავში თავი ძალიან ბევრ რამში გამოხატოს. ხოდ აზრის გამოხატვის საშუალება არ არის ადამიანის გამოხატვა. ანუ ძალიან ანუ ასე ფერო რომელშიც ადამიანი შეუძლია თავში თავი გამოხატოს. დღეს უბრალოდ არ უნდა შეღავა ჩვენს აქციელები. ანუ ანუ თავისუფლება ესეთი არ გაიყოს რომ სხვას შეეხოს. სხვის თავისუფლებას გადააჭრის. ყველა დემოკრატიული სახელმწიფოს თავარი ნიშანი და თავარია ის რომ დაცული იყოს ამ ყველა სახელმწიფოში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, ამიტომ რომ ეს არის თითოეული ჩვენგანის ადამიანის ერთ-ერთი ძირითადი და ფუნდამენტური უნივერსალური უფლება. და სწორედ ამიტომაც არის ეს უფლება მნიშვნელოვანი. ვის გააჩნია ხა გამოხატვის თავისუფლება? დიახ, თითოეულ ჩვენგანს, თქვენ ყველას აბსოლუტურად თანაბრად გააჩნია უფლება თავისუფლად გამოხატოთ. როგორც უკვე თქვენ ახსენეთ, გამოხატვის თავისუფლებაში მხოლოდ არ იგულისხმება რაღაც ზეპირი მეტყველება. ადამიანმა საკუთარი თავი არა მარტო ზეპირი მეტყველებით, არამედ სხვადასხვანაირად შეიძლება გამოხატოს. საერთოდ არ გამოხატავენ ხოლმე თავიანთ დამოკიდებულებას, აი პოლიტიკასთან დაკავშირებით მათ, ისინი არ ამბობენ თავიანთ ორიენტაციას, აი რომელი პოლიტიკური პარტია მოსწონთ, რომელი პოლიტიკოსი მოსწონთ. მაშინ, როდესაც მსგავსად თუ ჩვენ გამოხატავთ თავისუფლად საკუთარ ასს და სიტყვას, მსგავსად ჩვენი უფლება რომ ჩვენ გქონდეს თავისუფლად დავაფიქსიროთ ჩვენი პოლიტიკური ორიენტაცია. და ეს არის ჩვენი უფლება, ამის არ უნდა შეგვეშინდეს, ამის არ უნდა მოგვერიდოს. როდესაც ვახსენებთ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, აქვე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვახსენოთ პრესა და მედია. უდიდესი გავლენა აქვს ჩვენ არის პრესას და მედიას, ანუ გააჩნია ხო, ნაკუთხით წარგიდგეს პრეტენდენტს, მაგალითად, ანუ ამორჩეოთა სიაში ერთ, ხო, ანუ მეთურმე ტელევიზია ნაკუთხით წარადგენს. ანუ შეიძლება მხოლოდ მის უარყოფით ხარეთზე ისაუბროს, მხოლოდ მის უარყოფით წარგიდგინოს, ანუ დაგაჯეროს, რომ ის არ არის ცუდი, ანუ ადამიანები ადამიანებს ხშირად იმის ჯერათ, რასაც უყურებენ და ისიც ესმით, ხო? ამიტომ შეიძლება მედიას და ჟურნალისტებს ძალიან დიდი გავლენა აქვს ადამიანებზე, თუმცა ადამიანებსაც რა თქმა უნდა გააჩნიათ საკუთარი აზრი და აფიქსირებენ. მაგალითად, რუსთავი ორ და იმედი. ერთი აუჩირებს სხვა ინფორმაციას, მეორე აუჩირებს სხვა, რომელს უნდა დაუჯერო? ანუ ერთი რაღაც იმის მიხედვით, ანუ მაგალითად მოხდა ავტოავარია. ერთი ადანაშაულებს მეორეს, რომ ამის ბრალი იყო, მეორე ასე გადართავ, ადანაშაულებს მეორე, რომელს უნდა დაუჯერო, რომელს პირველი, რომელს ასე პირველს გამიგონებს? არცეთი აზრი არაა დამაკმაყოფილებელი და ანუ არცეთი არ ამბობს ისეთი მასალა. არგუმენტები ჭირია, რომ დაადანაშაულოს ხვები და მე არ მომწონს თანამედროვე მედია. ანუ დიახ, იქაც მაკითხო და საკანონმდებლო დონეზე მედია არის თავისუფალი, ხო? თუმცა საქართველოში არსებობს ეგრეთ წოდებული საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, დაბრძანდით, რომელიც არეგულირებს ამ ყველაფერს და რას ნიშნავს ეს ქარტია? ამ ქარტიაში გაერთიანებულია დაახლოებით 200-მდე ჟურნალისტი, რომელიც ხელს აწერს შემდეგ პრინციპებს. მაგალითად, აი როგორი შეიძლება იყოს ეს პრინციპები? მაგალითად ის, რომ დაუშვებელია ჟურნალისტმა გააცელოს არაზუსტი ინფორმაცია. ისეთი წყარო, რომელიც არ არის დაზუსტებული, ან დაუშვებელია ჟურნალისტმა მიჩქმალოს რომელიმე ფაქტი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ გაავრცელოს რაღაც მოვლენა, დაასახოს, ანუ ტელევიზიით გაავრცელოს და ფაქტები არ დაასახელოს. მაგალითად, აქტიურმა მოქალაქემ და იმას უსგებლობით თუ ხარ გაქცეული, უნდა მაგალითად თუ შეამჩნია რამე, უნდა მიწერო ჟურნალისტების ქარტიას, რომ მე აქ დავინახე ტყუილი და ხო მოხოვე შენ ჟურნალისტ პასუხი. უნდა მიწერო მაგალითად მედია საშუალებას, იმედი იქნება რუსთავი ორი იქნება პირველი არკი, რომ მოთხოვო. ან სწორედ ეს არის მე აუცილებლად მიიღებ. აუცილებლად მიიღებ. სოფლიოში ჩატარდა კვლევა, დაახლოებით ეს იყო 2013 წელი, სულ ახლა მას, და გაირკვა რომ იმ ქვეყნებში, სადაც მედია არის თავისუფალი, ხდება უფრო ნაკლები დანაშაული, ანუ ნაკლებად იზღუდება ადამიანის უფლებები. თუ კი მე ხელოვანი ვარ და მე ჩემი ფანტაზია, ჩემი შემოქმედება შემიზღუდოს ვიღაცამ იმის გამო, რომ შენ ჩემი ნახატის და რაღაცა არ მოგწონს. ხო, გეცხინოს რაღაცა შეგეძლო მიანე. ეს
რომ მე თქვენ რაღაცით მზღუდავ. თქვენ ხომ გეწკინებათ, რომ მე ახლა მიგიტითოთ, რომ თქვენ თქვენს აზრს ნუ გამოხატავ, ახლა იმას დავით რო უთხრა, შენ რო გამოხატავ ამ აზრს, რატო გამოხატავ? და ამის გამო მე მისი აზრი, რომელიც გამოხატა თვითონ, არ მიმცე საშუალება მისი აზრს გამოხატოს, ანუ ნებისმიერ თქვენ თანაც. იგივეა, იმან ისე გამოხატა თავის ნახატში, თავის თავისუფლება. მას უნდა და ესე დაეხატა. მაგრამ თუ თქვენ მხოლოდ მისი თავისუფალი აზრის გამოხატვით, რწმენას კარგავთ. სარწმუნოებას კარგავთ. ისადმი პატივის სემას კარგავთ. რაღაც ხომ არ არის თქვენში ეს პრობლემა და არა იმ ხელოვანს, ხომ? აქ არის ლაპარაკი ამაზე, რომ თავისუფლების გამოხატვით თუ კი შენ გაკარგვინებს წარმოდგენას ვიღაც პიროვნებებზე, მაშინ ის თქვენი რაღაც კულტია და არა თქვენ არ ხართ იმის მიმდევარი და არც მოსიყვარულე. თქვენ გაქვთ რაღაცა სურვილი, აკტივისება რაღაც მოდაზე, რომ თქვენ ასე ჩვენებურად და არა ის რწმენა, რომელსაც ახლა თქვენ მიუთითებ. ამით ჩემი სარწმუნოება რაღაც შეგეცვალათ ამით აზრით თქვენ, თქვენ სარწმუნოებაზე? თქვენ ამით აღარ უნდა იწამოთ მარიამი? თუ შობელი? რელიგია ქრისტიანობის აი მკაცრად დაახლოა დასული და უშვად. რა არის დასული? ანუ რა დავშვად ხო იყო ზღა საუბარი რატო არ აქვეყნებენო ეს რა ქვია შიშალ ფოტოებს Facebook-ზე. რო რატო აქვეყნებს ეს? ეს თალკე საქმე თვითონ მათი კომპეტენციაა ესე უნდათ. Facebook-ის შეჭდეს უნდა რომ არ გამოიწეს ეს კონტენტი.